20 წლის შემდეგ პირველად აჭარაში ტყის რესურსის ინვენტარიზაცია მოხდება. ტყის ეკოსისტემის მდგრადობის გაუმჯობესებისთვის აჭარის მთავრობაში შეხვედრა გაიმართა. მთავრობის თავმჯდომარე ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდის წარმომადგენლებს შეხვდა. განიხილეს გეგმა, რომლის მიხედვითაც ინვენტარიზაციასთან ერთად ტყის განახლება მოხდება, მოეწყობა სანერგე მეურნეობები. ევროპელი სპეციალისტების დახმარებით პროექტი მომდევნო 3 წლის განმავლობაში განხორციელდება. ამ ხნის განმავლობაში უცხოელი კოლეგები ასევე გადაამზადებენ ტყის მართვის სამსახურის თანამშრომლებს და მათ აუცილებელი ინვენტარით აღჭურავენ. შეიქმნება დოკუმენტი, რომლითაც მომდევნო ინვენტარიზაციამდე, ანუ 10 წლის განმავლობაში ხელმძღვანელებენ. პროექტი მიზნად ისახავს სატყეო სექტორის ხელშეწყობას აჭარაში. კერძოდ თანამშრომლობა იქნება აჭარის სატყეო სააგენტოსთან და უნდა მოხდეს თავარი, უნდა მოხდეს ინვენტარიზაცია, უნდა მოხდეს აღრიცხვა ჩვენი ტყეების, რაც საშუალებას მოგცემს, რომ ამის შემდეგ დაიგეგმოს ის სწორი ღონისძიებები, იქნება ეს ასე ვთქვათ ტყის გამოყენება, თუ იქნება ეს ტყის აღდგენის სამუშაოები, დაიგეგმოს სწორად და განხორციელდეს 10 წლიან ვადაში, ისე როგორც მიღებულია საერთაშორისო პრაქტიკით. აჭარის ბიუჯეტი 2015-16 წელს არის გამოყოფილი ინვენტარიზაციის ნაწილი თანხამ, სადაც 1.5 მილიონი ლარი გვაქვს ბიუჯეტში და ასევე თავის მხრივ ვებ გერმანია გამოყოფს 5.5 მილიონი ევროს, რომელიც ასევე ამ პროექტის განხორციელებას მოხმარდება. ეს იქნება როგორც ინფორმაცია რა გვაქვს, ასევე იქნება რაღაც ნულოვანი აღწვის წერტილი, რომელთანაც მონიტორინგს გავაკეთებ ჩვენთ ეკოსისტემების, ტყის ეკოსისტემების საითმიტის, იგივე გლობალური დათმობის მიმართულებით გვექნება რამოდენიმე სამიმუშაველი, რომელსაც დავაკვირდებით ისევ ამ პროექტის ფარგლებში, გაიმიჯნება და ზუსტად გამოიყოფა დაავადებული მასივები, ყოველ ტერიტორიაზე, სადაც შესასვლელები არ არის.